Mogę samo mi tego brybo, mogę samo bi. Firwe ulicy video stasa slyším, da gitra trom. Sam je te skamunce, skadal ti 30 pisat, sa jen za jen didima volami da gitra trojla, se se kvečit gom istu ise se tapase bistu ista ase šemdeg, da rače je heba am videos šinars. Mokled, vinajden da radganac, ძალიან ძალიან ხშირად მეორდება ერთი და იგივე ტიპის კითხვები ჩემს ვიდეოს კომენტარებში. გადავწყვიტე, გადავიღო Q&A, ანუ კითხვებზე პასუხის ვიდეო და ვისაც გაქვთ ერთი და იგივე კითხვები, ასე ვთქვათ, გადავწყვიტე, რომ აი ამ ვიდეოში, Q&A-ის ვიდეოში მოვაქციო, თავი მოუყარო ყველა კითხვაზე პასუხს ერთ პატარა ვიდეოში, ასე ვთქვათ. ამ ვიდეოს კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ ნებისმიერი კითხვა. უბრალოდ დიდი თხოვნა იქნება, რომ აპლიკაციაზე, ასე ვთქვათ, სიღრმისეული კითხვები არ დამისვათ, იმიტომ რომ ორი თვე საკმაოდ დიდი ვადა არის, ორი თვე ნახევარი. ის ვადა რა ვადაშიც უნდა გამოვიდეს აპლიკაცია, ამიტომ მე თქვენ ის ინფორმაცია მოგაწოდეთ, რაც უნდა იცოდეთ და რაც უკვე ცნობილი არის ჩემთვისაც და ბევრისთვისაც, ამიტომ რა სახის იქნება ამ კითხვებზე უბრალოდ წინასწარ არ მინდა ლაპარაკი, იმედი მაქვს გამიგებთ. დანარჩენი რაც გაინტერესებს, შეიძლება ვიღაცას რჩევა გჭირდებოდეთ რაღაცაში, ნებისმიერი სახის კითხვა გარდა აპლიკაციის შესახებ შეგიძლიათ გამოუშვეთ კომენტარებში და მაქსიმალურად ვეცდები, რომ ყველას გაქცეთ პასუხი. ვიდეო დაიდება დაახლოებით 2-3 დღეში, გააჩნიანუ კითხვების რაოდენობას, რამდენი კითხვა იქნება. თუ ნახეთ კომენტარებში, რომ თქვენ რაც გაინტერესებთ, მსგავსი ტიპის კითხვა უკვე სხვას აქვს დასმული, გირჩევთ, რომ აღარ დაწეროთ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, ორჯერ ლოგიკურია ერთ ვიდეოში ვერ უპასუხებ ერთი და იგივე კითხვას, ამიტომ დაწერეთ კომენტარებში ნებისმიერი კითხვა. PayPal-ზე, ClipClip-ზე, იმაზე, ამაზე, გარდა აპლიკაციის. აპლიკაციაზე დიდი თხოვნაა, რომ დეტალურად არ ამახსნევინოთ არაფერი, იმიტომ რომ რა უნდა ხვდებოდეთ რატომაც და ესე წინასწარ ვილაპარაკო ყველაფერი, მე რი პრეზენტაცია იქნება საჭირო, ის იქნება საჭირო და ფიზიკურად ინტერესი აღარ გექნებათ, ამიტომ ცოტა მეც ბრჭყალებში ვინაგლებ და ინტრიგას დავტოვებ. მოკლედ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ 3000 გამოწერისთვის და ძალიან ძალიან კაი რაღაცებს შემოგთავაზებთ. მოკლედ, ესე კარგი ტემპებით თუ წავიდა არხის განვითარება რა. დაგემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ ყველას. დროებით.